ადამიანი, რომელმაც 68 კილო დაიკლო და რა თავარია ქუთაისელია. და ყველაზე მთავარი ის არის, რომ მან უფრო მეტი დაიკლო ვინდე უდროდა და ახლა ცდილობს, რომ აკრიფოს ის კილოგრამები, რომელიც შემთხვევით მოეკლო. შემოგძანდი. ძალიან რთული წარმოსადგენია, რომ ეს ადამიანი დავით ჯანელიძე დღეს როცა უყურებთ მას, ძალიან რთული წარმოსადგენია, რომ მას შეიძლება ოდესმე ქონოდა წონის პრობლემა, თუმცა 130 კილო იყო ის წონა, რომელსაც ებრძოდა მოკლედ დავითი. ახლა მოგვიყევით თუ შეიძლება ჯერმანამდე კიდევ ერთხელ წამოდეკით. და რამდენი კილოგრამი იყავით? ძალიან შეიძლება გითხარით. სტუდიაში რომ დაგინახეთ, ვერაფერს ვერ წარმოგიდგინეთ, რომ თქვენ იყავით ის ადამიანი, ვინც 68 კილო დაიკლო. Ну, ара, моделис гарекнеба. Датრიალით ერთი ბრუნი. მადლობა, დამზადე. მე შევერდები აქედან და ვიტყვი, რომ მისტერ ვალენტინზე მეორე წელს გირჩევთ, რომ ეს იგი გახვიდეთ ამ კონკურსზე. თქვენზე სიმპათიურები იქ ნამდვილად არიყვნენ. და იმედია, რომ ამიტომ უკვე წარმატებებს გისურვებთ. ზონას, რომელიც გაკლიათ, როგორც ვიცი, რამდენიმე კილო ზედმეტი ხარ, ხო? იგი რაღაცა ის რა ქვია, ცხოვრებაში, ცხოვრებაშიナス 3-4 კილო ხარ მომემატო, შემდეგ დავდგები ნორმალში. ნორმა რითი გამოითვალეთ ინდექსით, როგორც იტყვიან ზოგადად? სიმაღლედან სიმაღლედან ეს თქვენ ახარდა ესეც თქვენ, ხო? მდე და შემდეგ. ეხლა მომიყევით საერთოდ მანამდე რა პრობლემა ქონდა თქვენთან დაკავშირებით, ეს რაღაცა კონკრეტული, თქვათ ფაქტის შემდეგ მოხდა თქვენი წონაში მატება თუ რამ განაპირობამ და რა მეთოდებით ებრძოდით? სკოლა როცა დავამთავრე, შემდეგ ინსტიტუტში გავაგზავნე, რა თქმა უნდა, მოღვაწეობა და ეს დრო მე სახში ჩამიკედი, ანუ აღარ ინსტიტუტში აღარ დავდიოდი. სტუდენტობის დრო. ანუ მეცადინეობას გადაყევით ეს ოთხი. ხო, მე ნუ კომპიუტერმა უფრო შემითრია. აი, 21 საუკუნის სენი, ადეკით კომპიუტერებიდან უსხეთ ხარ თემს. ხოდა შემდეგ რომ მომემატა. მაგრამ ხოლოდ სახში ჯდომამ გამოიწვია ეს თუ თქვა თქვენი კობის რაციონი იყო, თქვა პროცომეულით და თქვა ტკბილეულით. ნუ რა თქმა უნდა, სახში როცა დაჯდები და ეს მე ჭამასაც მომემატებ, ჩაკეტილდი მას რომ მეეჩვევი. ყოფას მე რა და როდის მიხვდით რომ რაღაც სრულებების დრო იყო? ალბათ ჯანმრთელობის პრობლემა შეგეძლოთ დაწყობილი. გადაადგილებაც მიჭირდა უკვე ამ ხელაწონის შემდეგ. მხოლოდ გადაადგილება თუ რაიმე ორგანო კონკრეტულად დაგიავად და თან ფეხები ქონდათ? სუნთქვაც მიჭირდა. სუნთქვაც გიჭირდათ? რა თქმა უნდა, ღამეს არ მეზინა ნორმალურად. და ამან გამოიწვია ყველაფერი, რომ შემდეგ გადავწყვიტე ფორმაში ჩამდგარიყავ. ეკიმთან მიბძანდით ალბათ, ხო? ეკიმთან ენდოკრინოლოგთან, ენდოკრინოლოგთან ვიყავი, მაგრამ ისეთი რაღაცები გამომიწერა, 5-6 წლის ის იყო, ანუ პერსპექტივის სამბავი და მე მინდოდა მალე რომ ხედავ შენ სულ სტრატეგია ჩვენს თუმარი მალე ხო სხვადასხვა დიეტებისთვის მიგიმართავთ თუ ეგრევე ვთქვათ სხვადასხვა შეაჩერეთ არჩევა? ხო, დიახ, ცილოვანი საკვები ძირითადად და ეფექტი ვთქვათ როდი რა ეტაპზე იყო ყველაზე ისეთი ეფექტური ეს დიეტა? ყველაზე ეფექტური, ნუ ერთი 3-4 თვის მერე დამეტყო რომ უკვე კარგად მივდიოდი. რამდენ ხანს იყავით საერთო ჯამში ამ დიეტაზე? წელიწადი და 2 თვე დამჭირდა ამ დასადაკლებისთვის. არ გაგიჭირდათ ხო წელიწადი და 2 თვე ამ დიეტაზე ყოფნა? თავიდან პირველი 3 თვე გამიჭირდა და შემდეგ მერე ორგანიზმი რომ მიეჩვევა ხო მერე ადვილია. აჯერტი мотиваცია სარკეში რომ იყურები თქვენი და ის ამას რომ უყურებ და ყველაფერი დიდი გაქვთ. დავით, რა მაინტერესებს თქვენ თქვით რომ სახში ჩავიკეტეო და კომპიუტერთან ვიჯექიო და ქუთაისურ ხაჭაპურებს ჭამდიო და ამიტომ გავსუფთიო. მაგრამ თქვენ ისეთ ასაკ ბძანდებით. ალბათ ყავდათ მეგობარი გოგონა, ახლობლები, მეგობრები, მშობლები, რომლებიც გეუბნებოდნენ რომ აი რა არის, ქონდათ ეს პრობლემა, აი თქვენ თავთან, თქვენ თავს ებრძოდით ამ წონის გამო. რა მიზეზი? ჩავიკეტე მე სახლში, გარეთ აღარ გავდიოდი საერთოდ. რამდენი ხანი იყავით ჩაკეტილი? წონის გამო? ხო, რა თქმა უნდა, რომ მოგემატება, აი კერძსაც ნახავთ, რომ ანუ სირცხვილია ხო ასე ადამიანი რომ გამოხვალ ასე, მაინც კომპლექსი იწვევს ხალხში. კერდი? ქალისთვის არა, მაგრამ კაცისთვის. და რამდენი ხანი გამოიკეტეთ ესე სახლში? გამოიკეტე ასე 2-3 წელი და დეპრესიაც ჰქონდათ ალბათ. კურნალობდით ამასაც? კურნალობდით, ანუ არ ანუ ზამძიმე პერიოდი გაიარეთ როგორც ჩანს. და რო ყოჩახ, მაგრამ რა მაინტერესებს, ეს ზუკანის დიეტა საკმაოდ ისეთი შრომატევადი სამუშაოა. აი ხინკალი კი მოიგონეს ახლა ჩვენმა ზუკანელებმა და ეს, მაგრამ თქვენ თვითონ ამზადებდით ამ საკვებს თუ გეხმარებოდათ ოჯახის წევრები? თუ როგორ წევრები? დიახ, დედა მიკეთებდა ხოლმე საჭმას და შემდეგ ანუ როცა მიხემზღვანელო, მე ჩემთვის თავზე ამინდა და მეც ვაკეთებდი და ხო ჩემთვის ხელმძღვანელობ და უკვე იცით გენეტიკური ფაქტორი თქვენ შემთხვევაში არისო თქვათ? გენეტიკური თუ არ არის მიდრეკული? კი, არის ჩემ ხარეს ისინი. ანუ ყველა ჯარწოლი გენეტიკაში გაქვთ, მაგრამ თქვენ თქვით რომ მე მომატება მინდა უკვე. ეხლა აღარ ხართ ზუკანზე? ო, ახლა დამამთავრე უკვე და ჩეულებრივ კვებაზე გადავედი. მაგრამ მაინც არის როგორზე? ჩეულებრივ დილას ფაფას მაგრამ ანუ მაინც რაციონი თქვენი შეზღუდულია. სპორტული ვიკვებები, ანუ ძირითადად სპორტი.
Papadilas, Sadili. Papadilas, შემდეგ წუნიანი აუცილებლად, შემდეგ მოხაშული კვერცხი, მერე კიდე ქათმის ფილე, თევზი და და თქვენი კვებებით გადასცარებათ. მე შეიძლება რომ პარალელურად ფიზიკური დატვირთვა თუ მაინტერესებს ანუ ამ ყველაფერთან ერთად ხო? Ну თავიდან რა თქმა უნდა პირველად როცა მივედი ფიტნეს ცენტრში 15 წუთი როცა გავიდოდა ხო ძალიან დავიღლებოდი და სახში ერთი სული მქონდა. დიეტა უკვე დაწყებული ჰქონდათ როდესაც დაიწყეთ ვარჯიში? დიახ. ანუ კარდიო ვარჯიშებს იმედი არ გაკეთებინებდეთ? 15 წუთი როცა გავიდოდა მაგალითად ერთი სული მქონდა სახში წავსულიყავ შემდეგ რო გავიდა ხო ნახევარი 1 საათი 2 საათი ისე სიამოვნემ და უკვე ვარჯიში რო ახლა რამდენ საათზე ხართ ასული ვარჯიშის? ახლა 2 საათი ვარჯიში. 2 საათი აგძელებთ ვარჯიშს? ახლა სახლის პირობებში ძირითადად. მაგრამ თქვენ თქვით რომ მომატება მინდაო და გამოდის რომ ისევ დუკანით იყოვებით ქათმის ფილე კვერცხი რაღაცა სხვა საკვანკაულები შევიტანეთ ახლა წვნიანთან ერთად პურს ვაყოლებ. აა პურს ჭამთ. მოგდატრებიათ პური? კი რა თქმა უნდა. ყველაზე გემრიელი საჭმელია. გამოდის რომ თქვენ ჯანსაღი კვების წესით იყოვებით და ჯანსაღი ცხოვრებით ცხოვრობთ, ხო? კი მოხარშულები და ეს უკვე წესად გეკცათ ცხოვრების და ამიტომაც არის რომ ინარჩუნებთ ამ კილოგრამებს. ჯანმრთელობასთან პრობლემა არ შექმნიათ? ამდენი კილო რომ მოაკლდა თქვენს ხელში. არა, ადრე ძალიან განუცდიდი პრობლემებს ახლა მომეშოყა. დაალაგდა თავისი. ხო, მაგრამ ახლა წელიწადზე მეტი იყავით თქვენ აი ამ რეჟიმით ცხოვრობდით. არიყო ხომ ესეთი მომენტები როცა ხელი და თვალი გაგირბოდათ ტკბილო და ნამდვილად დავდექი ანუ გონებაში რომ გადავწყდე რომ უნდა გამეკეთებია ხელი წლათაცდება ზოგადად. არც ერთხელ არ დაგირბა. აი ძმერი ადამიანი. ბრავო. არც ერთხელ? არა. ბრავო. დიდი გულის ყურით გისმენდით აქედა და ბრავო და თან აი მინდა ძალიან მოვიწონო თქვენი შემართება იმასთან დაკავშირებით რომ ვარჯიშობთ აქტიურად, არა მხოლოდ დიეტით შემოიფარგლეთ, იმიტომ რომ მაინც ფიქრობ რომ მაგის გარშე არ გამონვა. ხო, არ გამოვა და თან ჯანმრთელობისთვის აუცილებელია, როდესაც ახალგაზრდა მამაკაცია და ეხაც აქტიურად აგრძელებს. თანაც დაამთავრეთ დიეტა და ეხლა გადახვედით სპორტულ კვებაზე. აი ნახშირწყლებს თუ იღებთ, რადგან სპორტული კვება ახსენეთ, ნახშირწყლები აუცილებელია ენერგიის აღდგენის მაშინ როდესაც თქვა დიდი რაოდენობით იხარჯება ენერგია ვარჯიშის დროს იღებთ შესაბამის რაოდენობას. ეხლა უკვე აღარ არის შეზღუდული ალბათ. მეგობარი გოგონები თუ გაგიჩნდეთ და თამარის მცემლე რა თქმა უნდა ახალი ხო ამას ეტანა ტონამ გარეგნობამ ყველა საკუთარ სამში ძალა ვიპოვე და ანუ უფრო მოტივირებულის გავხდი და უფრო სხვა თვალით შევხედე ცხოვრებას და უფრო კომპიუტერში აღარ ატარებ დიდ დროს კომპიუტერთან არ თქვენ პროფესიასთან არის უშუალო კავშირში. ან კომპიუტერს საერთოდ გავაუქმე აღარ. ბრავო. ესე იგი, რევოლუციური ცვლილებები. მე მინდა რაღაც პატარა დასკვნასავით გამოვიტანო, რომ თქვენ შემთხვევაში არა მხოლოდ დაიკელით და გამოიყურებით კარგად, ისე რომ ყოველას მოწონხართ და თქვენ თვითონ პირველ რიგში თქვენი თავი, რაღაცა შეიცვალა თქვენი ცხოვრების სტილი მთლიანად, ხო? და გახდით თვითდაჯერებული რაღაც სხვა ღირებულებებით, სხვა ფასეულობებით. მე მგონი ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი და აი აკვავს სამი ძალიან უკვე გამოჩენილი დუკანელი, ესე დავარქმევდი, აი 4 ბოდიში შენ ჯერ არ ხარ ეგეთი გამოჩენილი. შენ სხვა მხრივ ხარ, შენ ხარ გამოჩენილი. აი მე ვარ გამოჩენილი, შეხედე, ეხა გავაკეთე პელმენი და მოვახვე ხინკლები. მეტი რა ვქნა? ექსპრომტად. ექსპრომტად ნამდვილად, არაფერი პრობლემა არ არის. ერთადერთი ჩევა შემიძლია მოგცეთ, აი იჩქარა ეხლა, თამუნამ და გააკეთა ეს ყველაფერი. როდესაც გააბრტყელებთ ამ ცომს, არ დაგავიწყდეთ ცომის კიდეების ცილის დამუშავება, იმიტომ რომ როგორც ძველად მეციხოვნეები აშენებდნენ ხოლმე ჩვენს ციხე, ისე კვერცხით და ამაგრებდნენ ქვითკირს, ისე ჭირდება ამ ფინკავს ეს ცილაც. და კიდევ მინდა დავით დაუბრუნდე ჯერ პირველ რიგში გილოცავ დავითობას და დღეს დავითობა დავით აღმაშენებლის ხსენების დღე და მთელ საქართველოს ულოცავ და მამა გილოცავ მამა გილოცავ ბატონ გიორგი თქვენთან მაქვს შეკითხვა 68 კილოგრამი მე მგონი მართლაც რეკორდული მაჩვენებელია და თან მამაკაცმა დაიკლო ანუ ესეთი შემართებით აი თუ იცნობთ ვინმეს თქვათ ამ დუკანის დიეტით ვინც დაიკლო აი ამდენი კილოგრამი სამწუხაროდ ესე პირადად არ ვიცნობ, თუმცა ძალიან ბევრი მაგალითია აი ესეთი გამორჩეული შედეგის, თუმცა ერთეულებია რა თქმა უნდა. საქართველოში, ხო? კი ბატონო და ალბათ დავითმა თქვა და კიდევ ერთხელ გაიმეორეს, რომ მან დაიწყო აბსოლუტურად ახალი ცხოვრება. და წინა ცხოვრებიდან ალბათ სახელის და გვარის და პირადი ნომრის მეტი არც არაფერი დარჩა. მშობლე. სულ სხვა ცხოვრება იწყება, თუნდაც 10, 5 და მე მით უმეტეს 20 და ანუ ამ შემთხვევაში ნუ სიტყვები არ ყოფნის. ნუ 68. ფანტასტიკურია რა. ცოტა ცოტას თუ მოიმატებს, კარგი იქნება.
აი რომ ძალიან კარგად გამოიყურება ამ ზონას. ასავარე ენერგიაზე ხარ ხო დავით? კი, ვარჯიშობთ დღეში 2 საათი ვარჯიშობს ყოველ დღე და ვფიქრობ ეს რა ვიცი ძალიან კარგი მაჩვენებელია იმ ყოლაფრის შემდეგ რაც მან გამოიარა და საკმაოდ რთული გზა, იმიტომ რომ არა მხოლოდ ფიზიკური პრობლემები ქონა, არამედ შინაგანათაც ცუდად გრძნობდა თავს. აი თქვენ ახსენეთ ნახშეწყლები და აქ ძალიან ხშირად არის ამას საუბარი. ქატო რომელსაც ჩვენ ვიღებთ ძალიან დიდია ნახშეწყლებით. ასე უჯრედის. უჯრედოვანი ესე იგი შემადგენლით. ასევე ბოსნეულს ვიღებთ და ნახშეწყალი რაღაც. კი და ბევრი თქვენ მინერალი არის იქ და ვიტამინებიც რომელიც გვაქვს. ასე რომ აი ეს მომენტი რომ ნახშეწყალი რომელიც გარდა ფიზიკური აქტივობისა ძალიან ჭირდება ტვინს და გონებრივ აქტივობას დამირწმუნეთ რომ ამ დიეტის დროს ყოველთვის არის საკმარისი და გარდა ამისა სწორედ ნახშირწყლის დეფიციტი აიძულებს ორგანიზმს რომ დაშალოს ჩვენი შეარსებული ცხიმის მარაგი და გამოყოს იქიდან ნახშირწყალი. ასე რომ ნახშირწყალს ჩვენ ვიღებთ გარედან და ასევე ვიღებთ ჩვენი ცხიმებიდან, რაც ორმაგად კარგია, ნახშირწყალიც გვაქვს და თან ცხიმებიც ადგას იქნება. ნუ თქვენ ხართ უკვე პროფესორი ამ საკითხში. არა მარტო ამ საკითხში, ყველა საკითხში პროფესორი. კი, აშკარად შეიძლება.